მოგესალმებით, მე ნოკა ვარ. ამ ვიდეოში ვისაუბრებთ გიორგი სარიშვილზე, ვინ არის ის, როგორ მიაღწია ამდენს და მის შემოსავალს თუ რამდენს გამოიმუშავებს ეს YouTube-დან. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დაალაიქება და არხის გამოწერა, რადგან დღეისთვის ძალიან საინტერესო ვიდეო მოგიმზადეთ. დავიწყეთ. გიორგი სარიშვილს ამჟამად 211,000 გამოწერი ყავს. მის პირველ ვიდეოში საუბრობდა 2018 წლის საქართველოს დრიფტის ჩემპიონატზე. ამ ვიდეოში მას Mazda RX-7 ყავს, რომელსაც ახლა ფოტოზე ხედავთ. 2018 წლიდან გიორგი დღითი დღე უფრო და უფრო ხვეწავს ვიდეოების გადაღებას, მონტაჟსა და თამბნეილების გაკეთებას. თავდაპირველად დინარზე არ ჩანდა, მაგრამ როდესაც გარკვეული გამოწერების რაოდენობა დააგროვეს, გამოჩნდა. თუმცა ის სული იყო, უბრალოდ ვიდეოებს იღებდა და არ ჩანდა. მას ასევე უხეშმა ტესტრავებმა საკმაოდ ნახვებ მოუტანა და დღემდე აგრძელებს გადაღებას. ჩემი აზრით ეს კონტენტი საქართველოში საუკეთესოა, რადგან თუ ვინმეს მანქანის ყიდვა სურს, შესაძლებლობა აქვს ქართულ ენაზე იხილოს მან მანქანაზე ინფორმაცია, ასევე გაიცნოს მანქანის შიდა და გარე ინტერიერს. გიორგის ჰქონდა კონტენტი სახელად დრიფტ ტაქსი, დაახლოებით ფილმში რო არის მარსელი ბიჭი. ეგეთი სტილის კონტენტი სურდა დაეწყო, მაგრამ ასე თუ ისე არ გამოუვიდა. სარიშვილი და მდინარეზე წავიდნენ საქართველოდან გერმანიაში, რადგან შეეძინათ ახალი მანქანა ნისან GTR-ი ან Mercedes-Benz GTS-ი. ძალიან გაჭირდა იქ მანქანების პოვნა, რადგან მანქანის მფლობელები ქართველებს და რუსებზე არყიდნენ მანქანებს. იქ ყოფნისას გადაიღეს ძალიან მაგარ მანქანებზე ტესტრაივი, როგორიც არის Ferrari F1 Turbo, Lamborghini Huracan და Nissan GT-R. ბიჭებს ძალიან მაგარი ვიდეოები გამოუვიდა და შეიძლება ითქვას არხის ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესოც. ამ მოგზაურობას დიდი ფინანსები დასჭირდა და მოუწიათ BMW M6-ის გაყიდვა, როდესაც საქართველოს ჩამოვიდნენ. ასევე თუ გაინტერესებთ გიორგის მფლობელობაში რა მანქანებია, ვიდეო შეგიძლიათ ნახოს ჩემი YouTube არხზე. ვიდეოს ბოლოს გადადით იმ ვიდეოსაც და აუცილებლად უყურეთ. მოდით ქართველი ხალხის საყვარელ თემაზე გადავიდეთ, რამდენს გამოიმუშავებს გიორგი სარიშვილი. მან ბოლოს სამი ვიდეოდან $500 გამოიმუშავა, ხოლო თვეში მხოლოდ მონეტიზაციით $3500-დან $4000-მდე. ყველას დიდ მადლობას გიყიდით, ვინც ამ ვიდეოს ბოლომდე უყურეთ. არ მოდი დაგაგვიწყდეთ ვიდეოს დაალაიქება და არხის გამოწერა, რადგან მომავალში უფრო და უფრო საინტერესო ვიდეოები გეუბნება. ნახვამდის და შეხვდებით შემდეგ ვიდეოში.